სახელით ამამისად და ძისათა და სულისაწმინდისათა. დღევანდელი დღე ჩემი აზრით კაცილებით უფრო მნიშვნელოვანია, ვიდრე ჩვენად დამოკიდებულებას გვაქვს და როგორც გამოვხატავთ, როგორც აღნიშნავთ. ეს წმინდა გრიგოლ ხანძთელის ხსენებაა და სამწუხაროდ ამ ადამიანს ჩვენ ვერ ვაფასებთ სათანადოდ. ეს ისტორიულადაც გამოჩნდა, მაგრამ მე-19 საუკუნის ბოლოს უცხოეთში, თუ არ ვშდები თურქეთის ტერიტორიაზე, იპოვეს ხელნაწერებში მე-20 საუკუნის დასაწყისში დაიწყეს მისი მეცნიერული კვლევა და მთელი რა ვიცი, რომელი საუკუნე, თითქმის 10 საუკუნე დაკარგული იყო. მის შესახებ ჩვენ არაფერი ვიცოდით. და საუბარი ადამიანზე, რომელმაც ჩვენს სახელმწიფოებრიობას და ჩვენს სულიერებას საფუძველი ჩაუყარა. ეს ჩემთვის აუხსნელი ფენომენია. თუმცა, აქედან გამომდინარე, მე ბევრი რამე გასაგები ხდება. თუ რატო ვარ დღეს ჩვენ ასე ცუდად. იმიტომ რომ ეს თვისება, ვიყოთ უმადურები, დღემდე მოგვდევს. არ ვაფასებდეთ ღვთისაგან გამოგზავნილ იმ ადამიანებს, რომლებიც ერთის ხრივ ერის შვილები არიან და მეორის ხრივ ერის წარმართველები. ჩვენ ვემსგავსებით ისრაიტელებს, რომლებმაც ყველა წინასწარმეტყველი მოიძულეს და ყველა წინასწარმეტყველი მოკლეს და ბოლოს უფალი ჯვარს აცვეს. არა და ღვთირჩეული ერია. ხო და ჩვენც ესე ვიქადნით ღვთისმშობლის წელხვედრობით, მაგრამ ზუსტად ისე ვიქცევით, როგორც ძველი ისრაიტელები იქცეოდნენ. თავმეთ წინასწარმეტყველების მიმართ. სულიერი ცხოვრება რთულია, თავისთავად ცხადია. როგორც პავლე მოციქული ამბობს ერთ ადგილას, ხორცი და სული ერთმანეთის წინააღმდეგ საბრძოლველად არის განწყობილი. განეწყობა ერთმანეთს მიმართ საბრძოლველად, როგორც ორი ჯარი. და ეს ბრძოლა არის მთელი ჩვენი ცხოვრების განმავლობაში. არა იმიტომ, რომ ხორცი უკეთურებაა და სული სიკეთე. ესე სულაც არ არის, იმიტომ რომ თუ ხორცი ცოდავს, სული კიდევ უარესად ცოდავს. თუ ხორცი ცოდავს ხორციელი მიდრეკილებები და ცხოველს ემსგავსება, სული ცოდავს დემონური მიდრეკილებები და ეშმაკს ემსგავსება. ამ შემთხვევაში სულისა და ხორცის შორის ბრძოლა, როცა საუბარი აქ არის, საუბარი იმაზე, რომ ამასოფლის სული და საღვთო სული იბრძვის ჩვენში. და რა თქმა უნდა იმ ჩვენ ღვთისაგან მონიჭებულ უნებებს, ბუნებით ნიჭებს, ხორციელი იქნება თუ სულიერი, ეშმაკი თავის სასარგებლოდ იყენებს მერე. და ამიტომ, რადგან ჩვენ დაცემული ბუნება გვაქვს, ჩვენი საქმეები, რასაც ჩვენ ჩავდივართ ამ სოფელში, როგორც წესი ძირითადად უკეთურია ეს საქმეები. არა, ძირითადად არა, ყველაფერი უკეთურია. უფალი, ეს მესმის მენტალურად ძნელი გადასახარშავია საერთოდ. როგორ კაცო, ადამიანში არაფერი კარგი აღარ არის? არაფერი კარგი აღარ არის. კარგი როგორ არ არის? ღვთის ხატება და მსგავსებაა კარგი, მაგრამ აი ღვთის ხატება და მსგავსებას როგორ ვიყენებ? ადამიანი, რომელიც ტექნიკურ პროგრესს ქმნის, ადამიანი, რომელიც მაგალითად თვითმფრინავს აკეთებს, თანამედროვე ტექნოლოგიებს აკეთებს, ესეც ღვთის ხატობინა და მსგავსებიდან გამომდინარე. აბა ცხოველი რო იყოს ადამიანი, ასეთ განსაცვიფრებელ ტექნოლოგიებს როგორ შექმნიდა? რა თქმა უნდა, ჩვენ რო ღვთის ხატნი და მსგავსი ვართ, ამას თავისი
ნაყოფები გამოაქ, თავისთავად ცხადია. მაგრამ აქ ლაპარაკი არ არის იმაზე, რომ ტექნოლოგიებს ვქმნით. და ესეც რომ ღვთის ხატობისა და მსგავსობის გამოა. აქ ლაპარაკია იმაზე, ჩვენ ვერ მსგავსები თუ არა იმას, ვისი მსგავსიც და ხატი, ვისი ხატნიც ვარ და ვისი მსგავსიც უნდა ვიყოთ. აქ ლაპარაკია ჩვენს მარადილ სიცოცხლეზე, ჩვენს დანიშნულებაზე. და არა იმაზე, რომ ამ სოფელში კარგად მოვიწყოთ კომფორტულად ცხოვრება, რომელიც ყველა შემთხვევაში დამთავრდება. და როცა ჩვენ საუბრობთ, რომ ჩვენ სიკეთეს ვერ ვაკეთებთ, თავისთავად ღმერთის გარეშე სიკეთეს ვერ ვაკეთებთ, სწორედ ამაზეა და ამ მიმართულებაზეა საუბარი და არა იმაზე, რომ თქვა კარგი ფეხსაცმელი შეკეროს რომელიღაც დიზაინერმა. ამაზე არ არის საუბარი, საუბარია კიდე ან თუნდაც ხელოვნების რაღაც შედევრის შექმნას. საუბარია რამდენად ვრეალიზდებით, როგორც ღვთის მსგავსნი არსებანი, რამდენად ვრეალიზდებით, როგორც ღმერთის შვილები. ამაზეა საუბარი. აი ამ კუთხით თუ შევხედავთ, ჩვენი საქმეები მხოლოდ უკეთურია და ჩვენ არ შეგვიძლია იმ სიკეთის, უმთავრესი სიკეთის მიმართულებით რაიმე შევქმნათ. და უფალი ამიტომ ამბობს, ჩემს გარეშე ვერაფერს გააკეთებ. ვერაფერს. აი ამიტომ არის ქრისტიანობა რთული. რომ არ შეგვიძლია ჭეშმარიტად საღვთო სიკეთის კეთება, საღვთო საქმის აღსრულება. რა არის საღვთო საქმე? ამაზე პასუხი წმინდა პირდაპირ არის წმინდა წერილში. ვირწმუნოთ ღმერთი. ადამიანად მოსული ღმერთი ვირწმუნოთ. აი ეს არის ქრისტიანული საქმე. ეს არის ის საქმე, რომელიც ჩვენ უნდა გავაკეთოთ ყველაზე მნიშვნელ ერთადერთი ღირებულება, რასაც აქვს მარადიული. დანარჩენი ყველაფერი თამდევია, დანარჩენი ყველაფერი რაღაც გარკვეულ როლს ასრულებს, რა თქმა უნდა, თავისთავად ცხადია. მაგრამ აი ის არის მთავარი. მთავარი საქმე, ვირწმუნოთ, რწმენა ქრისტესადმი რწმენა რას ნიშნავს? იმას ხომ არა, რომ თეორიულად ვიცოდე ეს. არამედ მე რეალურად დავინახო უფალი ჩვენი იესო ქრისტე და რეალურად მინდოდეს მისი გაყოლა, მიბაძვა და მიმსგავსება და მასთან კომუნიკაციის ქონება. აი ეს არის. და ეს ბადებს სწორედ იმ სირთულეს ქრისტიანობისა. ანუ რა, როდესაც ჩემი დაცემული ბუნება, ჩემი ამპარტავნება სიამაყე ვერ ეგუება აი ამ თეზის, რომ ქრისტეს გარეშე ადამიანის ყოველი საქმე არის უკეთური მხოლოდ და მასში სიკეთე, სიყვარული და ასე შემდეგ თავისთავად, ისე როგორც სიცოცხლე თავისთავად ჩვენში არ არის. ჯერო ხორცელად ვიარსებოთ, უნდა ვიკვებოთ და ვისუნთქოთ და ყველა შემთხვევაში აუცილებლად მოუკვდებით, იმიტომ რომ ჩვენში სიცოცხლე თავისთავად ღმერთის გარეშე არ არსებობს. ხოლო სულიერად რა სიცოცხლეზეა ლაპარაკი, როცა ადამიანი ამაყი, ამპარტავანი, ეგოისტი, ანგარებიანია, შურიანია, იმიტომ რომ ეგოიზმით, შურით, ანგარებით და სიამაყით ჩვენ როგორც დემონები ისე ვიარსებებთ და ეს რა სიცოცხლეა? ეშმაკი სიცოცხლე რა სიცოცხლეა? გამოკეტილი ამ სამყაროში, რომელთანაც ვერასოდეს გაახწევს. და საბოლოო ჯამში ჯოჯოხეთს იმკვიდრებს. იმიტომ რომ კიდევ ვიმეორებ, სიამაყე, ეგოიზმი და ანგარება და შური და სიძულვილი არ არის სიცოცხლე. ეს არის საშინელი ჯოჯოხეთური არსებობა. და აი, როდესაც ჩვენ ვერ ვეგუებით აემას, რომ ჩვენ ღმერთის გარეშე არ ვარსებობთ, და ვერ ვარსებობთ, ამას ვერ ჩვენი სიამაყე ვერ ეგუება ამას. იმიტომ რომ ეს განაცხადი ჩვენ სამოთხეში გავაკეთეთ ადამიანში, როცა ვიყავით. ღმერთი არ მჭირდება, მე სადაც ვიქნები ღმერთი, თუ ამას მოვწყვიტავ და შევჭამ. გარეგანი რიტუალით მე ვიქნები ღმერთი, ისე რომ ღმერთი არ მჭირდება. აი ეს განაცხადი რომ გააკეთა ადამიანს, შეიწყნარა და როცა მე ღმერთი მოუწოდებს სინანულისაკენ, ადამ სადახარ და ადამი ემალება კიდევაც და აქეთვა აბრალებს შეროცოლი მომეც იმას შემაცდინა, როცა აი ეს განაცხადი სიტყვით და საქმით მოხდა, აი ამ ყველაფრის დეკლარირება ადამის დამოკიდებულება ღმერთთან რომ გამოჩნდა აი ამ ყველაფრით და ჩვენ ადამში ვიყავით, ჩვენ მისი მემკვიდრეები ვართ. ეს პრობლემა ჩვენში არსებობს დღეს თავისთავად ცხადია. ამიტომ ჩვენ დაცემული ბუნებისათვის ქრისტიანობა უხერხულობას ქმნის. ამიტომაც არის რთული ქრისტიანობა. და ამიტომაც არის, რომ გრიგოლ ხანძთელის ნაირი ადამიანები აი მზესავით გამოანათებენ ხოლმე. მზესავით გამოანათებენ,
ამ სიტყვის გადატანითი და პირდაპირ მნიშვნელობითაც მართლა მზესავით ანათებს ეს ადამიანი. იმიტომ მოგვივლენს ხოლმე ადამიან ღმერთი ასეთ ადამიანებს, როგორც წინასწარმეტყველებს, წინასწარმეტყველი არა მკითხაობის თვალსაზრისით, არამედ ღვთისნების განცხადების თვალსაზრისით, როგორც სიტყვით ისე საქმით, იმიტომ რომ სტიმული მოგცეს. და მეოც საუკუნის და სტიმული მოგცეს სულიერი ცხოვრებისა და მეოც საუკუნის დასაწყისში უფალმა მოგცა წყალობა და ჩვენი ბედოვლათობით დაკარგული, ჩვენი გულგრილობით დაკარგული და ალბედითობითაც, თუმცა ეს ალბედითობა ამ გამოიწვია ჩვენი გულგრილობა თუ გულგრილობა ამ გამოიწვია ალბედითობა ჩვენი ისტორიას თუ გადავხედავთ, ხო, რომელმა გამოიწვია, ახლა ძნელი სათქმელია, რაღაც ჩაკეტილი წრესავით არის. სულიერად სწორია ის, რომ ჩვენ არასწორად ცხოვრება დავიწყეთ და შესაბამისად მივიღეთ ეს უბედურება, რაც მრავალი საუკუნე გრძელდებოდა. მაგრამ აი უფალმა ინება, რომ მეოცე საუკუნის დასაწყისში გამოჩნდა კვლავ წმინდა გრიგოლ ხანძთელი თავისი ცხოვრებით და ჩვენ გავიგეთ მისი არსებობის შესახებ. რისთვის მოხდა ეს? მე ვფიქრობ იმისთვის, რომ ჩვენ მას მიუბაძოთ, იმიტომ რომ წმინდანობის ინსტიტუტი ეგ არის, რომ მათ მიუბაძოთ, რამეთუ ისინი ქრისტეს ბაძავენ. ჩვენიანს მიუბაძოთ, ქართველს მიუბაძოთ, საქართველოს ეკლესიის ამაღორძინებელს და საქართველოს სახელმწიფოებრიობის ჩამომყალიბებელს, მიუბაძოთ. ის ჩვენიანია, ის ჩვენზე ზრუნავს, ის ჩვენზე ლოცულობს. ჩვენი სისხლი და ხორცია. და ჩვენთვის უფრო იოლია, რომ მას მიუბაძოთ. ის ჩვენი ღირსებაა ეს ადამიანი. ჩვენი უმთავრესი ღირებულება ეკლესიაში, მე არ მეგულება საქართველოს ეკლესიაში მასზე დიდი პიროვნება. ასე რომ გამოჩნდა იმიტომ, რომ ჩვენ მოვერიოთ ჩვენს უკეთურებებს, ხოლო უკეთურებებთან ბრძოლა კი აუცილებლად მოგვიწევს. და იმიტომ, რომ ქრისტიანობა რთულია, როგორც გითხარით. აი დღესაც 60 ციკლოში გალატელთა მიმართ ეპისტოლე იქნა წაკითხული და ამ ეპისტოლეში ძალიან საინტერესო რამ არის. აი ნახეთ, როგორ ამბობს პავლე მოციქული. ცხადი არისო საქმენი ხორცთანი, ანუ ხორცის საქმეები აშკარაა. ხორცის საქმეები და ჩამოთვლის უამრავ ცოდვას. კარყმილება, უწმინდურობა, თავაშვებულობა, კეთსახურება, მისნობა, ანუ ჯადოქრობა, მტერობა, ჩხუბი, ეჭვიანობა, რისხვა, თავკერძოება, უთანხმოება, განხეთქილება, შური, ლოთობა, გამომაზღრობა და ამათი მსგავსი. ყველაფერი ეს, რომლის გამოც ადამიანები ამათი ჩამდენი სასუფეველს ვერ დაიმკვიდრებენ, პავლე მოციქული ამბობს, ესენი არის ხორცის საქმეები. ვიმეორებ, არა ხორცის, არა იმდენად ამ შემთხვევაში ხორცში გულისხმება არა ადამიანის უბრალოდ სხეული, არამედ ადამიანური ბუნება, რომელიც ამასოფლის სულს იწყმარებს და რომელსაც დაცემულობა აქვს გენეტიკურად მიღებული, მემკვიდრეობით მიღებული ადამიანისგან. ეს არის ჩვენი საქმეები. ჩვენ სხვა საქმე არ აქვს. აი ჩვენი ცხოვრების წესით, ადამიანური ცხოვრების წესი აი ამ უბედურებას შობს. მხოლოდ ამ უბედურებას. და აი ამის საპირისპიროდ პავლე მოციქული ამბობს ესეთ რამეს: ხოლო სულის ناقოფებია. და ამ შემთხვევაში მამები ესე განმარტავენ, რომ ჩვენი საქმეები არის ბოროტი, ხოლო ناقოფი კეთილი ناقოფებს ჩამოთვლის მერე. სიყვარული, სიხარული, პირველად სიყვარული დგას, ნახეთ როგორც უმაღლესი ناقოფი. სიხარული, მშვიდობა, უგძელება, კეთილგანწყობა, სიკეთე, ერთგულება, უშფოთელობა, მოთმინება, აი ახალ ქართულ ძველქართულად ეს ეჟღერს, ხოლო ناقოფისულის არ სიყვარული, სიხარული, მშვიდობა, უგძელება, სიტკბოება, სახიერება, სარწმუნოება, ყუდროება, მარხვა, მოთმინება. თალსაკი ახლა არ განმარტავ, თუმცა თითოეული მათგანი თალკე განმარტება შეიძლება. მაგრამ აი ეს რითაც ადამიანი ადამიანს გავს ზოგადად, მოდი ესე ვთქვათ. და მით უმეტეს ქრისტიანობა ამის გარეშე შეუძლებელია. ჩვენში ეს თვისებები თუ არ რეალიზდა, ჩვენში ღმერთი არ არის, ეს ჩვენი საქმეები არ არის. ჩვენი საქმეები ის იყო, რაც ჩამოვთვალეთ, რასაც პავლე მოციქული ჩამოთვლის უფრო სწორად. ეს არის სული წმინდის ناقოფები, რომელიც ჩვენ სულთან თანამშრომლობს, ან ჩვენი სული თანამშრომლობს მასთან. ეს არის სული წმინდის ناقოფები. ანუ ჩვენი საქმეები კი არ არის, ჩვენი საქმეები, ჩვენ კი არ გავაკეთეთ ეს ყველაფერი, ჩვენ კი არ შევქმნით ეს, არამედ ناقოფად გამოიღო ჩვენმა სულმა, იმიტომ რომ სული წმინდა ღმერთი იყო ჩვენში.
ასეთი ადამიანებისათვის, პავლე მოციქული ამბობს, ასეთი ადამიანებისათვის არაზეს ჯული, ანუ ეს რას ნიშნავს? ასეთი ადამიანებისათვის არ არსებობს ჯული, ანუ ასეთი ადამიანები წესის, კანონის და ჯულის მიღმა არიან უკვე. ასეთ ადამიანებს უბრალოდ არ ჭირდება. ანუ არ ჭირდება რა? არ ჭირდება თქვათ სასჯელის ენაზე საუბარი. თუ რაღაცას არ გააკეთებ, დაიჯები, დაკარგავ, განსაცდელი მოვა, არ ჭირდება ასეთ ადამიანს. შესაბამისად შეიძლება ასე ითქვას, რომ ჩვენი განსაცდელების უმთავრესი მიზეზი სწორედ ისაა, რომ ჩვენ ასე და ამგვარად ვერ ვცხოვრობთ. და მე პავლე მოციქული ამბობს, რომ ქრისტეს თამად ხორცნითვის ჯვარს აცმეს, ვნებითურთ და გულისთქმით. აი ის ჩემი საქმეები, რომელიც მე მაქ ცუდი, მე ის ჯვარს უნდა ვაცვა, ანუ მოვიძულო, უნდა ვებრძოლო მათ. უნდა და ის ჯული და წესი და კანონი მხოლოდ მაშინ ამიტომ ჭირდება, რომ მე ჯერჯერობით სულის ნაყოფი არ გამომაქ, ვერ გამომაქ, მაგრამ ეს თუ მინდა. მაშინ ჩემ ხორც ჯვარს ვაცვავ, ანუ მე ვებძვი მას, ეს არის ასკეტური ცხოვრება, რასაც ქვია. და მე კიდევ ერთხელ გვახსენებს, ჩვენ რადგან აქ მოვედით იმისათვის, რომ სულიერად ვიცხოვროთ, თუ სულით ცოცხალნი ვართ, მაშინ სულითაც სულიერად ვეგნეთ. ანუ ეს ნიშნავს იმას, რომ თუ სულით ცოცხლობთ, სულითვე უნდა ვიაროთ, ანუ სულითვე უნდა ვცხოვრობდეთ, სულიერი ცხოვრობით უნდა ვცხოვრობდეთ. ამგვარი ცხოვრების, აი მართლა კლასიკა შეიძლება ასე ითქვას, არის გრიგოლ ხანძთელი. აი ამგვარი ცხოვრების კლასიკა. საოცრება არის. ადამიანმა, ეხო ჩვენერი ადამიანია, ჩვენერმა ხორციელმა ადამიანმა შეძლო, რომ აი ეს ყველაფერი, რაზეც ჩვენ ვისაუბრეთ, თავის თავში გაეცოცხლებინა და მისი რეალიზება მოეხდინა. მის ცხოვრებაში არის აღწერილი, აი 9 ნეტარების მიხედვით, როგორ ახასიათებენ მისი მოწაფეები წმინდა გრიგოლს, 9 ნეტარების მიხედვით, როცა ჩანს, რომ მან ყველა ნეტარება, რომელსაც უფალი ითხოვს ჩვენგან, რომ შესაბამისად ცხოვრობდეთ, ყველაფერი რომ აღასრულა თავის ცხოვრებაში. და რაც თავარია, წმინდა გრიგოლ ხანძთელმა მოგცა მაგალითი და ნიმუში, ზოგადად ქრისტიანმა როგორ უნდა იცხოვროს. და რა თქმა უნდა, დიდი პასუხისგებლობის წინაშე დაგვაყენა ჩვენ, მღვდლები, სასულიერო პირები. ჩემი აზრით, ჩვენ ვერაფერში ვერ ვბაძავთ მას. ვერაფერში ვერ ვბაძავთ. მას ჰქონდა განსაცვიფრებელი ასკეტური ცხოვრება. რა თქმა უნდა, ერისკაცებს ეს ნაკლებად გვეხება. თუმცა რაღაც გარკვეულ თვალსაზრისით გვეხება. დამოკიდებულება, აი ჩვენ შეიძლება რაოდენობრივი მაჩვენებლით ვერ მივეციოთ გრიგოლ ხანძთელს, ვერც ერი და ვერც ბერი, კაცმა რო თქოს. მაგრამ დამოკიდებულება მაინც უნდა დავინახოთ. თუ მისი ასკეტური ცხოვრება რატომ იყო ასეთი და რისგან იკვებება? ეს არის განსაცვიფრებელი ერთგულება ქრისტესი. აი ეს ერთგულება იყო მიზეზი მისი ასკეტური ცხოვრებისა, რომელიც მას ჰქონდა. მაგრამ ეს ასკეტური ცხოვრება იყო ძალიან გონივრულიც ამავე დროს, იმიტომ რომ მან ჯანმრთელობა შეინარჩუნა. ჩვენ ვიცით ბევრი მაგალითები წმინდანების ცხოვრებაში, როდესაც ასკეტური ცხოვრებით მათ საკუთარი ჯანმრთელობა დაიზიანეს. ხოლო წმინდა გრიგოლი ასკეტური ცხოვრება ჰქონდა, ძალიან ძალიან ძლიერი ასკეტური ცხოვრება ჰქონდა, აი ძალიან. მაგრამ ამავე დროს მას ჯანმრთელობა არ დაუზიანებია, ეს ნიშნავს იმას, რომ ის გონივრულად აკეთებდა ყოველივე ამას, იმიტომ რომ მან 100 წელზე მეტი ხანი იცოცხლა და სიცოცხლის ბოლომდე პრაქტიკულად შეინარჩუნა ჯანმრთელობა, მხედველობა, სმენა, გონიერება და აბსოლუტურად შეხედავდი, აბსოლუტურად საღი იყო სხეულებრივად და მე მიიძინა. აქაც ჩანს მისი გონივრულობა ღვაწლში. წმინდა გრიგოლი იყო ადამიანი, რომელიც გვაძლევს მრავალ განსაცვიფრებელ მაგალითს, გარდა იმ გონიერებისა ასკეტურ ღვაწლში, რომელიც მე ვახსენე, გარდა ამისა, იგი მუდამ სწავლობდა. სამწუხაროდ მახსენდება ჩვენს რეალურ სიტუაციაში ზოგჯერ ისეთი აზრები გამოკრთება ხოლმე ჩვენს ეკლესიაში და სამღვდელოებაში, მათ შორის, რომ თითქოს ჩვენ არაბისგან აღარაფრის სწავლა აღარ გჭირდება, მათ შორის ბერძნული სამყაროდან, იმიტომ რომ ჩვენ უკვე ყველაფერი ვიცით და დროა აქეთ ისწავლონ ჩვენგან.
სასაცილო იქნებოდა სატირალი რო არ იყოს. ეხლა მე ამას არ განვარცხობ რატო. უბრალოდ მოკლედ ვიტყვი, ნაყოფებს შევხედოთ. ანაყოფი გამოიღო ბერძნულმა სამყარომ მე-20 საუკუნეში. მე გულისხმობ რას? წმინდანებს და ღვთისმეტყველებს. რა ღვთისმეტყველები ყავდა, როგორი წმინდან, კანონიზირებულ წმინდანებს, ჯერჯერობით იმათ არა, ვინც ვისი კანონიზაციაც მალე იქნება. კანონიზირებულ წმინდანებს გულისხმობ. და შევხედოთ მათ ცხოვრებას. და მათ დანატოვარს, მათ შორის წერილობით. რომელიც აი როგორც აი საოცარი წყარო ჩვენი სულიერებისა, ისე არსებობს ეს დანატოვარი. ჩვენ მცირეოდენი ნაწილი ვიცით ხოლმე. ჩვენ სულ უნდა ვსწავლობდეთ. საერთოდ როგორ შეიძლება რომ ადამიანმა თქვას, ქრისტიანმა თქვას, ზოგადად ადამიანმა თქვას, და მე ქრისტიანმა რომ მე არავისგან აღარაფრის სწავლა არ მჭირდება, ეს ხო ერთ-ერთი გამოვლინებაა იმ საშნელი სენისა, რომელსაც ჰქვია პატივმოყვარეობა. და პატივმოყვარეობა, რომელიც აი დღეს დღევანდელი 60 ციკლოში ასეთ სიტყვებია: მუმცავარც მზვაობარ, ურთიერთას მაბრალობელ, ურთიერთას მოშურნე. ანუ ახალ ქართულად ესეა: ნუ ვიქნები ცუდმედიდურები. ცუდმედიდურობა ეს არის სწორედ ეს პატივმოყვარეობა, სიამაყე, ამპარტავნება. იმიტომ რომ თუ ასეთები ვიქნებით, ვიქნებით ერთმანეთის მაბრალობელ, ანუ ურთიერთმაბრალობელ, ერთმანეთის გამაღიზიანებელი, შფოთიშემტანი. ჩვენ არ გვეყვარება ერთმანეთი, ჩვენ მუდამ გვექნება ერთმანეთთან დაპირისპირება. თუ ჩვენ ვიქნებით პატივმოყვარენი, ამაყნი, ამპარტავანი, და ეს აუცილებლად გადაიზრდება, მე აგზელებს, ერთმანეთის მიმართ შურიანები, მოშურნეობა ერთმანეთის მიმართ. შური და შური ჩვენ ხო ვიცით, საქართველოს რა ჭამს და რა ხრავს დღეს. ბატონ არ გვიყვართ ჩვენ ნიჭიერი ადამიანები. ბატონ ვძირავთ მათ ყოველთვის. თუ სადმე წავაჯერ ვერ ხედავ და თუ წავაწყდით ვძირავთ, რატომ? ბატონ ვერ ხედავთ სიკეთეს ადამიანებში, იმიტომ რომ შურიანები ვართ. და შურიანობის მიზეზი არის პატივმოყვარეობა, სიამაყე და ასე შემდეგ. და ეს როგორ შეიძლება რომ ადამიანმა თქოს რომ ეს სწავლა არ მჭირდება არავისგან? ეს არის პატივმოყვარეობის ერთ-ერთი გამოვლინება, ამიტომ ჩვენ შურიანები ვართ. ამიტომ ჩვენ ერთმანეთს არ ვახარებთ და არც გავახარებთ მანამ, სანამ და ერთმანეთს შევჭამთ, გავანადგურებთ ერთმანეთს. მოვსპავთ ერთ, ჩვენ არანაირი გარეგანი მტერი არ გვჭირდება. არც ჩრდილოეთიდან, არც დასავლეთიდან და არც აღმოსავლეთიდან. ჩვენ საკუთარ თავს ჩვენ თვითონვე შევჭამთ. აი ამ ესე იგი პატივმოყვარეობის გამო, რომელიც შურში გადადის და ერთმანეთსაც მის სიძულვილში ვლინდება. გრიგოლ ხანძთელი სულ სწავლობს. ბავშვობიდან სწავლობს, ყრმობაში სწავლობს, ახალგაზრდობაში სწავლობს, მონაზნობაში სწავლობს, ყველასგან თუ სადმე გაიგებს ვინმე რაღაცა პატარა, რაღაცა წარმატება, რაღაცა ცოდნა აქვს საქართველოში, მიდის და მისგან დაემოწაფება და სწავლობს. ზოგისგან რა. ჩადის ბერძნულენოვან სამყაროში, ჩადის და იქაც სწავლობს. სადაც ვერ მიდის სხვა საგზავნის. სულ სწავლობს. თუ ადამიანი ფიქრობს, რომ არავისგან სასწავლებელი არ აქვს, ის ღმერთისგანაც არ ისწავლის, იმიტომ რომ ამაყია და ამაყი ადამიანი ღმერთისგან ვერაფერს ისწავლის. გრიგოლ ხანძთელი ამ თავის ცოდნას არ იტოვებს თავისთვის, რასაც სწავლობს, არამედ ის ამ ცოდნას ავრცელებს. ავრცელებს და მას ყავს მოწაფეები. გრიგოლ ხანძთელი ქმნის სკოლას. ეს ძალიან მნიშვნელოვანია. აი იოსები სიქასტი რატომა დიდი? ძალიან ბევრი წმინდანი ყავს მე-20 საუკუნეში საბერძნეთს. მაგრამ იოსები სიქასტი რატოა გამორჩეული? მას ყავდა მოწაფეები, ბევრი. და მან შექმნა სკოლა, რომელიც დღემდე არსებობს. ეს ძალიან მნიშვნელოვანია. გრიგოლ ხანძთელმა შექმნა სკოლა. ეს სკოლა იყო ძალიან დიდი და ძლიერი. ტაოკლარჯეთი მარტო რა დღირს, ყველაფერს თავი რო დაანებო. ბაგრატოვანთა დინასტია, სახელმწიფო გაძლიერება. ეს ყველაფერი მაქედან გამომდინარეა, ეს ყველაფერი. და თვითონ უკვე მისი მოწაფეები, ხდებიან ეპისკოპოსები, მისი მოწაფე ხდება საქართველოს კათოლიკოს პატრიარქი. და თუ ჩვენ ვხედავთ დიდებულებას წმინდა გრიგოლ ხანძთელის ცხოვრებაში, აი ამ დიდებულებას, სიწმინდე, სადაც რაშიც ვლინდება, ვხედავთ მის მოწაფეებში.
ანუ მან შექმნა სკოლა, ანუ მარტო თვითონ კი არ იყო. არამედ მისნაერები დაბადა და შვა. მისნაერები დაბადა და შვა. ეს თუ არ ხდება, ესე იგი სახმე ძალიან ცუდად არის. არ შეიძლება ადამიანი გავახასიათო დადებითად, ბოლომდე, ბოლომდე დადებითად, თუმცა ყოველას თავისი ვალდებულება აქვს ღვთის წინაშე და ნიჭი. მაგრამ იმისათვის, რომ ეკლესია და ერი აღორძინდეს, უნდა ადამიანმა შვას მოწაფეები აუცილებლად, თუ ის მეტნაკლებად ცდილობს, რომ უფალს უერთგულოს. და გრიგოლ ხანძთელმა ეს სკოლა შექმნა. ამ კუთხითაც წმინდა გრიგოლი არის სამაგალითო ჩვენთვის, თანამედროვე მოძღვრებისთვის. ჩვენ უნდა გქონდეს სურვილი და წმინდანის მიბაძვისა. ობაძავ ჩემ და იქმნეთ ვითარცამე ქრისტესა. კი არ შევედაროთ წმინდა გრიგოლ ხანძთელს, ღმერთმა დაგვიფაროს. როგორ უნდა შეედარო? ადამიანი მზე არის, ჩვეულებრივი მზე არის. გრიგოლ ხანძთელი არის მზე. აი, პირდაპირი გაგებით მზე არის. კი არ უნდა შევედაროთ, მაგრამ მიუბაძოთ, მიუბაძოთ. იმიტომ რომ პავლე მოციქული გვავალდებულებს ამას. რაში მიუბაძოთ? რასიშის ქრისტეს ბაძავს და ქრისტეს ყავს მოწაფეები, პავლეს ყავს მოწაფეები, გრიგოლს ყავს მოწაფეები, ჩვენ უნდა ყავდეს. და ჩვენ რომ მოწაფეები ყავდეს, სასაცილოა, როგორ გვეყოლება მოწაფეები, როცა ჩვენ თვითონ ჩვილის მდგომარეობაში ვარ და როგორც პავლე მოციქული ერთ ადგილას საყვედურით ეუბნება, საყვედურით წერს, ესეთ რამეს ამბობს, რომ თქვენ უკვე სხვების მოძღვრები უნდა ყოფილიყავით, მაგრამ ჯერ კიდევ სარწმუნოების განსწავლის რაღაც საწყის პერიოდში ხართ და ისევ რძით იკვებებით და ამ დროს უკვე სხვების მოძღვრები უნდა ყოფილიყავითო უკვე, მაგრამ ვერ ახართ, იმიტომ რომ არ გაზრდილ ხართ. ჩვენ თუ არ გავიზარდეთ, რამე მოწაფეებზე ალაპარაკი. მაგრამ ეს ჩვენი ვალდებულებაა, იმიტომ რომ ჩვენ უნდა მიუბაძოთ წმინდა გრიგოლ ხანძთელს, რომელიც არის ძალიან დიდი მღვდელი, დიდი მღვდელი. წმინდა გრიგოლ ხანძთელი საოცარ მაგალითს იძლევა ასკეტური ღვაწლისა გითხარით და წმინდა გრიგოლ ხანძთელი საოცარ მაგალითს იძლევა, აი მაგალითად, ხელისუფლებასთან ურთიერთობის. საოცარ ღირსებას ავლენს წმინდა გრიგოლი ხელისუფლებასთან ურთიერთობის. თანახეთ რა საინტერესო რამ არის? არასოდეს არ ერევა სახელმწიფოებრივ საქმეებში. არასოდეს არ ერევა სახელმწიფოებრივ საქმეებში, მაგრამ ამავე დროს არც აძლევს უფლებას დიდ ხელისუფალთ, რომ მის საქმეებში ჩაერიონ. ამავე დროს, ხო, აი ესე ჩაურევლობა, აი ესე იგი როგორც თითქოს აი დღეს არის გამბიჯონა სახელმწიფო და საეკლესიო ინსტიტუციების. მაგრამ ამავე დროს აქ მჭიდრო თანამშრომლობა. რაღაც საოცარი სეკულარიზმია რა, საოცარია. არანაირი ესე იგი ინსტიტუციური გადაკვეთა სახელმწიფო და საეკლესიო სტრუქტურების, მაგრამ ამავე დროს საოცარი თანამშრომლობა და მჭიდრო კავშირი. მათ შორის ისეთიც, როდესაც უზნეობას ჩადის მეფე, ის არა უბრალოდ ამხელს, არამედ აქტიურად ერევა, რომ ის უზნეობიდან გამოიყვანოს. მაგრამ ამას ახერხებს კიდევ ვიმეორება, არა როგორც ინსტიტუცია, ინსტიტუციასთან, საეკლესიო ინსტიტუცია, სახელმწიფო ინსტიტუციასთან, არამედ როგორც მამა შვილთან. და ამიტომ ეს არ იწევებს რაღაც ამ ინსტიტუციების აღრევას და პრობლემის შექმნას სახელმწიფოში და ეკლესიაში. ამიტომ წმინდა გრიგოლის მაგალითზე ჩვენ ხედავთ კლასიკას და ქრესტომატიულ ღირებულების მქონე მართლა აი მაგალითს, თუ როგორი ურთიერთობა უნდა ქონდეს სახელმწიფოს და ეკლესიას. ესეც სამაგალითოა ჩვენთვის, რომელსაც ჩვენ ნაკლებ ყურადღებას ვაქცევთ. წმინდა გრიგოლ ხანძთელის ცხოვრებაში განსაცვიფრებელ ლოცვით სკოლას ნახავს. ეს არის ისიქაზმის მწვერვალი და მინაგითხრათ, ეს არის მე-19 საუკუნე. მე-8-ს ბოლო 19-ს დასაწყის. ისიქაზმის მწვერვალი. რომელიც მე დოგმატურად დადასტურდა, კი არა, განმტკიცდა უпроსწორად საეკლესიო კრებები დაიბეჭდა გრიგოლ პალამაზროს მე-14 საუკუნეში. სიმონ ახალხთვის მეტყველამდეა ეს და საოცარ რაღაცებს ხედავთ წმინდა გრიგოლის ცხოვრებაში. განსაცვიფრებელს იშვიათად ნახავთ, რა ვიცი, იშვიათად. და იქ ხედავთ ისეთ მოუკლებელ ლოცვითი პრაქტიკა, ჭამის დროსაც რო ლოცულობენ მაგალითად, სიბნელეში ლოცვას და ასე შემდეგ. ანუ ისეთ თქმამდე მე რომ საოცარ მაგალითებს იძლევა წმინდა გრიგოლი. ესეც სამაგალითოა ჩვენთვის.
აი ეს ყველაფერი უფალმა გამოაჩინა ჩვენთვის იმიტომ, რომ ჩვენ ეს ყველაფერი შეერაღებაში ავიღოთ თანამედროვე სასულიერო პირებმა და მრევლს გადავცეთ. წმინდა გრიგოლ ხანძთელთან ჩვენ ხედავთ მღვდლობის ისეთ იდეალს, რომლისაკენაც უნდა ჩვენ ვესწრაფოდეთ და აქ არის კიდევ ერთი საინტერესო ნიუანსი. წმინდა გრიგოლ ხანძთელი გაურბის ყოველგვარ, ესე იგი, კარიერულ წინსვლას ეკლესიაში. სამწუხაროდ არსებობს ამასოფლის სული, ხო? ამასოფლის სული რაში ვლინდება, რომ ერთ-ერთი რაშიც ვლინდება, ადამიანი კარიერისკენ ისწრაფის. ამას თავის პლუს მინუსები აქვს, აქ მარტო მინუსი არ არის, რომ ადამიანს სურს თავისი ყოფით ცხოვრებაში რეალიზება მოახდინოს და თანამდებობრივად დაწინაურდეს. ამაში თავისთავად ცუდი არ არის, მაგრამ ეს არის ამასოფლის სული, ამქვეყნიურია. ამ ქვეყანაში ყველაფერი ცუდი არ არის, მაგრამ თუ ქრისტეს მოწყვიტა, ყველაფერი ცუდი ხდება, სათვალზე ეკარგება და იმიტომ. მაგრამ არის რაღაც წესი და კანონი, რომელთაც ამ სოფელი ცხოვრობს, მაგალითად გრავიტაცია, მიზიდულობა. ამ სოფლის კანონია და არა სულიერი, თავისთავად ცხადია, ხო? ასევე რაღაცები არის სოციუმში, რომელიც ამ სოფლის არის და არა სულიერი. და ამ სოფლის ერთ-ერთი კანონი არის ის, რომ ადამიანი თავის ნიჭიერების შესაბამისად კარიერას იკეთებს. ნორმალურია ეს. თუ ადამიანი ღირსია, ნიჭიერია და საზოგადოებისათვის სასარგებლოა, კი ბატონო, მაგრამ იგივე დამოკიდებულება ეკლესიაში არის დამანგრეველი ეკლესიის და მომაკვდინებელი ადამიანის სულისათვის. როცა ადამიანი ცდილობს, რომ კარიერა გაიკეთოს ეკლესიაში თავისი მღვდლობით და ასე სამღვდელო ხარისხით. რა თქმა უნდა, ეს ასე ხდება, სამწუხაროდ ამასოფლის სული შემოსულია და ეს ხდება. და ეს ჭია რაღაცა ესეთი პატივმოყარეობის, ამასოფლის სულის უფროსორეთ, რომელიც კიდევ ვიმეორებ, შეიძლება გარეთ ნორმალური იყოს, მაგრამ სულიერ ცხოვრებაში ეს დამანგრებელია, ეს ვლინდება იმაში, რომ სასულიერო პირს უჩდება სურვილი, რომ გაიზარდოს. აბა არ უნდა გაიზარდოს ადამიანი იტყვის, რა თქმა უნდა, მაგრამ რაში? რას ნიშნავს სასულიერო პირის ზდა, რას ნიშნავს? აი რას ნიშნავს ერის ადამიანი, რომელიც არ ფიქრობს სამღვდელო ხარისხზე, არ ფიქრობს მონაზნობაზე. მადლობა ღმერთს, ღვთისწყალობითა და მადლით ვიცნობ მე ასეთ ერის ადამიანებს, რომლებსაც არ უნდათ ღვდლობა, არ უნდათ მონაზნობა, იმიტომ რომ ოჯახი ყავთ. მაგრამ ეს ადამიანები დაუოკებლად ზრუნავენ იმაზე, რომ გაიზარდონ. კიდევ ვიმეორებ, არა მონაზნობაში და არა მღვდლობაში, მაგრამ გაიზარდონ. რაში უნდა გაიზარდონ ეს ადამიანები? რაში? როცა მათ არანაირი საეკლესიო იერარქიული წინსვლა არ სურთ. იმიტომ რომ სხვა ცხოვრების წესი აქვს. მაგრამ მათ სურთ, რომ ბუდამ იზრდებოდნენ და ცდილობენ ამის გაკეთებას. რაში იზრდება ადამიანი? სულიერ ცხოვრებაში, ღვთისძიებაში, უფლისადმი მიბაძვაში, ღმერთთან კომუნიკაციის გაღმავებაში, საღვთო მადლის მოხოჭასა და მოპოვებაში. ამაში არიზდება, რასაც ცხონებისკენ მიუყავართ. და თუ ადამიანი მღვდელი არ მონაზონია, მისი სულიერის და რა სხვანაირად უნდა მოხდეს? აი პრობლემა აქ არის. როდესაც სასულიერო პირს, ან მონაზონს, ან მღვდელს, ან დიაკონს, რა ვიცი, ან ეპისკოპოს აქვს იმის არასწორი შეხედულება, რომ ის უნდა გაიზარდოს, მაგრამ არა შინაგანად გრიგოლ ხანძთელს რომ მიბაძოს, არამედ გარეგნულად რაღაცაში, მე არ ვიცი. ეს უკვე არის სერიოზული პრობლემა, კონკრეტულად ამ ადამიანისათვის და თუ ასეთი ადამიანები ბევრი არიან მთლიანად ეკლესიისათვის. გრიგოლ ხანძთელი ჯერ ღვთლად ხო ძალად ძლივს აკურთხეს, იმიტომ რომ ღვთლობაზეც უარს ამბობდა. Ну, მოკლედ ისეთ სიტუაცია შეუქმნეს, რომ უარი ვეღარ თქვა და მეორე როდესაც მისი, კიდევ ვიმეორებ, მისი სულიერი შვილები ეპისკოპოსები და მისი სულიერი ერთ-ერთი სულიერი შვილი პატრიარქი გახდა, მაგრამ თვითონ ვერაფით ვერ აიძულეს, რომ გამხდარიყო ეპისკოპოსი. რატომ? მიზეზი რა არის? ეპისკოპოსობა კი არ არის ცუდი, მაგრამ მე ვამბობ გრიგოლ ხანძთელის მაგალითი, აი გრიგოლ ხანძთელზე დაყრდნობით მაგალითი, თუ რას ნიშნავს მღვდელი, რომ იზრდება. რას ნიშნავს მღვდელი, რომ იზრდება? მღვდელი იზრდება შინაგანად და არაგარეგნულად. მღვდელი იზრდება შინაგანად ღმერთის ძიებაში, რომ მადლი მოიხვეჭოს და არაგარეგნულად რაღაც მე თუნდაც რაღაცა ისწავლოს. მართვა, გამგეობა, ორატორობა, რაღაც არ ვიცი, ფსიქოლოგიურად ესე იგი უფრო გაიწვნას და ადამიანების გამოცნობა შეეძლოს, ან სასწაულთო მოქმედი გახდეს, რა ვიცი, ათასი რამე შეიძლება. აღარ ვლაპარაკობ იმაზე, რომ გახდეს ღვდელი, გახდეს ეპისკოპოსი, გახდეს წინამძღვარი, გახდეს მონას და ასე შემდეგ. ათასი რამე შეიძლება, სახელოვანი და ასე შემდეგ. ათასი აზრი შეიძლება ადამიანს მოუვიდეს თავში.
თავისი პირადი ნიჭები გამოავლინოს და მართოს სიტუაცია. როგორც მახსოვს ერთხელ ერთ ადამიანს ღდლობა მინდა იზახთა და კითხე რადგინა ღდლობა? აი ხალხს ვასწავლო. მეუბნები, შენი ღდლობა დასაწყისშივე არ შეიძლება. რა უნდა ასწავლო ხალხს? და აი წმინდა გრიგოლ ხანძთელთან ჩვენ ამ მაგალითს ვხედავ. რომ სასულიერო პირი, სათოთ ქრისტიანის ზდა არ აქვს მნიშვნელობა, ეპისკოპოსი იქნება, მღვდელი იქნება, თუ ერის ადამიანი იქნება. ქრისტიანის ზდა არის შინაგანი პროცესი და არა გარეგანი, გინდა მღვდელი იყავი, გინდა ერისკაცი იყავი და გინდა უბაღლესი იერარქიის წარმომადგენელი და სხვათა შორის. აი აქედან გამომდინარე მინდა ვთქვა, რომ ძალიან ბევრი ერის ადამიანი სულიერად უფრო იზრდება, ვიდრე მღვდელი. რატომ? იმიტომ რომ მღვდელს, მონაზონს, ან თქვა მით უმეტეს მაღალ იერარქიას, აქვს საცდური პატივმოყვარეობისა და სიამაყისა და რაღაც კარიერული წინსვლისა. საცდურის წინაშე დგას და ანგარებისა. რაც ერის ადამიანს არ აქვს, იმიტომ ერის ადამიანი თუ მართლა სულიერად მოვიდა იმისათვის, რომ ქრისტე ეძებოს, მას არანაირი კარიერა და მას ეკლესიაში მოდის არა იმიტომ, რომ რაღაცა იშოვოს მატერიალური. მოვიდა არა იმიტომ, რომ მას პატივი მიაგონ ეკლესიაში, არამედ იმიტომ, რომ ქრისტე ეძებოს. აი ამ გულწრფელობისა და უანგარობის გამო ძალიან ხშირად ერის კაცები უსწრებენ მღვდლებს სულიერ განვითარებაში. იმიტომ, რომ ამ საცდურის წინაშე პატივმოყვარეობისა და ანგარების არ დგან. ამიტომ ძალიან უნდა ფრთხილად ვიყო ჩვენ სასულიერო პირები. აქაო და მამას გვიწოდებენ და ასე შემდეგ და შესაძლებლობა აქვს ყველა მღვდელს კარიერული წინსვლისა, შეცდომა არ დაუშვას. და არ გაყვეს ამ დემონურ ცდუნებებს. არამედ იფიქროს იმაზე, რომ ის შინაგანად უნდა განვითარდეს, თორე მრევლი სულიერი შვილები მას აჯობებენ, გაასწრებენ და დასაცინი გახდება ეშმაკისთვისაც და ხალხისთვისაც ასეთი სასულიერო პირი. ბევრი რამის თქმა შეიძლებოდა დღეს კიდე, მაგრამ თავარი მაინც საქმეა და არა საუბარი. ერთადერთი სურვილი მაქვს, რომ ამ დიდებულ წმინდას ჯერ შენდობა ვთხოვოთ, რომ ის დავივიწყეთ. და უკვე 100 წელია, რაც ვიცით, რომ არსებობდა, 100 წელი გავიდა, რაც ვიცით, რომ არსებობდა. მანამდე დავიწყებული ყავდა. და ამ 100 წლის განმავლობაშიც ვერ გავხადეთ ჩვენთვის მიბაძვის საგანი და ობიექტი. განსაკუთრებულად მღვდლებმა. შეგვინდოს წმინდა გრიგოლ ხანძთელმა და შეგვეწიოს, რომ მოგცეს ძალა მისდამი მიბაძვისა, რომ ამით ჩვენ უფალ იესო ქრისტეს მივბაძოთ და მივემსგავსოთ. ამინ. მადლი უფლისა ჩვენისა იესო ქრისტესი და სიყვარული ღვთისა და მამის და ზიარება სულისა წმინდისა იყოს თქვენ ყოველთა თანა. ამინ.